გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის გიოგეიმერი, არხზე გიოგეიმ TV. და დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა შევქმნა ტანკი X-ი. ეს ძალიან მოთხოვნადია, იმიტომ რომ ტანკი X-ის შექმნა არავინ არ იცის, უმეტესწილად არავინ არ იცის. შევდივართ ტანკი X.com-ში, ტანკი X.com და დავაჭერთ. პირდაპირ შეგვიყვანს ტანკი X-ის ამაში და ჩამოვწვეთ დაბლა. აქ გადმოვიწერთ აი ამას უეჭველი, ამის გარეშე არ შეიძლება ტანკი X-ის ვერ გახვდეთ. წავიდე გადმოვიწეროთ, ეხა ჩავარდა, როგორც ხედავთ, აი აქ ტანკი X-ი და შევიყვანოთ ჩვენი ყველა ემეილი მაგალითად. მე მაქვს შუბითიძე gmail.com, მოიცადეთ ძაღლუკა gmail mail. კარგით, mail .com. აი ესე სამთ. აი ესე და ოკეი. და ვსო უკვე შეყვანილია. მე შემდეგ მეორეს რო დავაჭერთ, აი ამას გავხსნით. ჩვენ ემეილში ვიპოვით ტანკი X-ის მოდს. ანუ ჩვენ ემეილში მე რაც შევიყვანე, მეილში შევხვალ და მოგივა ტანკი X-ის დამადასტურებელი კოდი. რის შემდეგაც ჩაწერთ ემეილი რო წერია, ეს შეცდომაა. აქ არაა შეცდომა. აი დაბლაა შეცდომა, ემეილი წერია აქ და ძალიან ბევრს აბნევს. აქაა შეცდომა. აქ ემეილი არ უნდა ეწეროს, კოდი უნდა ეწეროს, კოდ უნდა ეწეროს და ამას იმ კოდს, საიდანაც მეილში მოგივათ, იმ კოდს ჩაწერთ აი აქ ემეილის უჯრაში, ასე ვთქვათ, პატარა. ეს კოდი არის 8 ციფრიანი, დიდია, მაგრამ არა უშავს. კარგით, და ჩართავთ, ითამაშებთ. ამის შემდეგ მე let's play-საც გადავიღებთ. აი გაინახეთ როგორი კარგი გრაფიკა აქვს ტანკი X-ს. ეს ძალიან კარგია, კარგი გრაფიკა რო აქვს. მე ძალიან მომწონს პირადად ტანკი X-ი. ნათამაშებიც მაქვს რამდენიმეჯერმე. ტანკი X-ის let's play-ებსაც გადავიღებ თუ გინდათ, თუ დაწერთ კომენტარებში რომ გადავიღეო, გადავიღებ აუცილებლად. ესეთი იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ, თუ არა დაადისლაიქეთ, დაასუბსკრაიბერეთ აუცილებლად და ნახვამდის კარგად იყავით.